როგორ მიმდინარეობს ევროკომისიის მიერ გაცემულ 12 პუნქტზე მუშაობა, სწორედ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსისთვის საჭირო პუნქტების შესრულების პროცესი იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რომლითაც თბილისში ჩამოსული ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი დაინტერესდა. ხავიერ კოლომინამ ხელისუფლების პირველ პირებს უკვე მოუსმინა ხალხის შეხვედრები ოპოზიციასთან იგეგმება. ალიანსის მაღალჩინოსანი ინკლუზიური პროცესის აუცილებლობაზე და ორივე მხარის პასუხისმგებლობაზე საუბრობს. ანა ბროლოძე გვეტყვის, რა იყო დღეს კოლომინას მთავარი გზავნილი და რა განცხადებებით და სრულდა პრემიერთან და პრეზიდენტთან შეხვედრები. ანა, ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი ამბობს, რომ საქართველოში მისი მესამე ვიზიტი ემსახურება რამდენიმე მთავარ მიზანს. პირველი, რომ ნატო კლავაც ადასტურებს მისი პარტნიორი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერას. მეორე, რომ აუცილებელია გაგრძელდეს რეფორმებზე მუშაობა მაღალი ტემპით და ტემპთან დაკავშირებით. ალიანსს აქვს შენიშვნები და მოლოდინი, რომ საქართველო რეფორმების იმპლემენტაციის პროცესს კიდე უფრო მეტად დაეჩქარებს და სრულად იქნება შესრულებული ევროკავშირის 12 რეკომენდაცია, რომელიც როგორც ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი ამბობს, ასევე მოიცავს და ემთხვევა თავად ჩრდილოატლანტიკური ალიანსის რეკომენდაციებს. და ხავიერ კოლომინას განცხადებით, მან კიდევ ერთხელ ისაუბრა ჩვენი პარტნიორების მოლოდინებზე საქართველოს ხელისუფლების პირველ პირებთან შეხვედრაზე, რომ აუცილებელი ამ შესაძლებლობის გამოყენება, საჭიროა რომ ქვეყანა მოხვდეს იმ მატარებელზე, რომლის გზაც მიდის ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ. ვინაიდან იმ შემთხვევაში თუ ქვეყანა ვერ მოახერხებს საჭირო რეფორმების განხორციელებას, რომელიც საჭიროა ასევე თავის მხრივ ამ მატარებელზე მოსახვედრად, მაშინ არავინ იცის როგორი იქნება მომავალი. რეფორმების განხორციელების ტემპი არ არის დამაკმაყოფილებელი და შეშფოთება არსებობს საქართველოს მზაობასთან მიმართებაში, რამდენად იქნება პროგრესი ევროატლანტიკურ გზაზე. მივიღეთ წმუნება, რომ რეფორმები გაგრძელდება. განსაკუთრებით პარლამენტის თავმჯდომარისგან მოვისმინე ინფორმაცია, რომ ის ხელმძღვანელობს რამდენიმე სამუშაო ჯგუფს, რომელიც შექმნილია 12 რეკომენდაციის განსახორციელებლად. მან მომცა დაპირება, გადმომცა დოკუმენტები, მომაწოდა ინფორმაცია თარიღებსა და საბოლოო ვადებთან დაკავშირებით. მან ამიხსნა, როგორ არის დაგეგმილი მთელი ეს პროცესი. საკვირველი არსებობს პრობლემა ოპოზიციის ჩართულობის კუთხით. ხელისუფლებამ იცის ეს, მაგრამ ამბობენ, რომ კარი ღია ოპოზიციისთვის შეუერთდეს პროცესს, როდესაც ისინი ამისთვის მზად იქნებიან. მე ხვალმე ქნება ოპოზიციასთან შეხვედრები და ამ გზავნის ძალიან კაფიოდ მივიტან ოპოზიციურ სპექტრამდე. მე პირველად მექნება ოპოზიციასთან შეხვედრა ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენლის რანგში და ვფიქრობ, ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა იმის სათქმელად, რომ მათი პირადი პასუხისმგებლობაცაა საკუთარი როლი შეასრულონ რეფორმების იმპლემენტაცია. ასევე დაავარწმუნე პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის თავმჯდომარე, რომ ჩემი აზრით მთავრობამაც უნდა იკისროს ინიციატივა და სცადოს ოპოზიციასთან დამაკავშირებელი ხიდების მშენებლობა, მაგრამ ოპოზიციამაც უნდა აიღოს პასუხისმგებლობა. რა მოლოდინი აქვს ოპოზიციის მიმართ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელს, როგორც კოლომინამ აღნიშნა, ამაზე მას ხვალ ექნება შესაძლებლობა ოპოზიციურ სპექტრთან საუბრის. თავად ხელისუფლების მიმართ მოლოდინებზე ის დღეს ესაუბრა როგორც საგარეო საქმეთა მინისტრს, ასევე თავდაცვის მინისტრს, რომელთანაც ჰქონდა შეხვედრები მთელი დღის განმავლობაში. ის ასევე შეხვდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს და როგორც თავად აღნიშნა, დეტალური ინფორმაცია მიიღო ქვეყნის პირველ სპიკერისგან იმ დღის წესრიგთან დაკავშირებით, რომელიც ქართულ ოცნებას აქვს ევროკავშირის 12 რეკომენდაციის განსახორციელებლად. ანა ბროლაძემ გაგვაცნო ხავიერ კოლომინას მიერ გამართული შეხვედრის შემდეგ გაკეთებული განცხადებები.